მოგესალმებით, მე თამარ თოთაძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე. დღეს ჩვენ მეფუტკრეობაზე ვისაუბრებთ. სახელმწიფომ გადაწყვიტა მეფუტკრეობას ხელი შეუწყოს და ამისთვის მეფუტკრეებს კოოპერატივების შექმნას სთავაზობს. რამდენად შედეგიანი იქნება მეფუტკრეობის განვითარება კოოპერატივების შექმნის გზით და შეუწყობს თუ არა ხელს ახალი პროგრამა ქართული თაფლის ხარისხის მიახლოება საერთაშორისო სტანდარტებთან. ამ თემებზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი მეფუტკრე ზურაბ სადათიერაშვილი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს მთავარი სპეციალისტი ალიკა კოსტანიშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ალიკა, რა სთავაზობ სახელმწიფო მეფუტკრეებს, იმ ადამიანებს, ვინც მეფუტკრეობით არიან დაინტერესებულნი და რა დახმარებას მიიღებენ ისინი ამ პროგრამით? მოგესალმებით. პირველ რიგში გვახსენებთ, რომ 2015 წლის სექტემბრის თვიდან სოფლის მეურნეობის სამინისტრო CPI კოოპერატივის განვითარების აგენტოს მეშვეობით ახორციელებს კოოპერატივ მეფუტკრეობის კოოპერატივი იქნება თუ საერთოდ კოოპერატივი იქნება, კოოპერატივების მიერ რომლებსაც გააჩნიათ ფუტკრის ოჯახები დახმარებას. დახმარება ისახება აღნიშნულ ეტაპზე იმით, რომ საზღვის ეტაპზე მეფუტკრეებს ეძლევათ 10 ჩარჩოიანი და გათვალისწინებულია მათი შეკვეთის და მიხედვით შეიძლება 12 ჩარჩოიანი სკების თავისი მაგაზინებით და შესაბამისი ინსტრუმენტით დარიგება. შეგავათიან ფასებში, რა თქმა უნდა, ეს ფასები განისაზღვრება იმით, რომ სახელმწიფო აფინანსებს სკის თვითღირებულების 70%, ხოლო კოოპერატივი იხდის 30%. მაგალითად, სკაროგის 100 ლარი 30 ლარს იხდის კოოპერატივი თითოეულ სკაზე, ხოლო სახელმწიფო იხდის 70 ლარს. რომ მიიღოს მონაწილეობა ამ პროგრამაში, აუცილებელია, რომ მაღალმთიან რეგიონში საერთოდ ყველას მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო დადგენილებით, მთავრობის დადგენილებით ჩვენს მუნიციპალიტეტში არის მაღალმთიანი და არამაღალმთიანი სოფლები. მაღალმთიანი სოფლებია ძირითადად ჩვენთან, გარდა 5 სოფლისა, ამ კოოპერატივებში უნდა გაერთიანებული უნდა იყოს მინიმუმ 5, რომელიც მაღალმთიანში გადის, 5 მეპაი. ხუთი წევრი. ანუ განსხვავებული პირობები არსებობს მაღალმთიანისათვის და მეორე ბარისოფლებისთვის. ნუ ბარისოფლები ჩვენთან არის ძირითადად 5-ია. 45 სოფლიდან 40 გადის მაღალმთიანში. დიახ. მაღალმთიანში. ორი ხუთი წევრი უნდა იყოს, ხოლო დაბალ მასში, რომელიც გადის, იქ უნდა იყოს 11 წევრი, კოოპერატივის წევრი. აგრეთვე პირობა აუცილებელი, რომ საწყის ეტაპზე მინიმუმ მაღალმთიან სოფლებში არსებულ კოოპერატივს უნდა გააჩნდეს საწყის ეტაპზე, როდესაც გაერთიანდნენ მეპაები და ჩამოყალიბდა კოოპერატივი, 30 ძირი ოჯახი ფუტკარი უნდა ყოფილიყო. ხოლო არამაღალმთიანში 60 ძირი ფუტკარი. რომ მიიღო მონაწილეობა ამ პროგრამაში, აუცილებელი პირობა არის, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, წარუდგინო სააგენტოს დოკუმენტაცია. ანუ თქვენთან უნდა მოაკითხონ ჩვენ სამსახურში? ჩვენთან მოვლენ სამსახურში და საზოგადოების სამსაგეთხზე სააგენტოდან იყო ჩამოსული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე, ჩავატარეთ თათბირი, ბატონი ზურაბ ესწრებოდა და საერთოდ ყველა მეფუტკრეები დაბალებული ხვდნენ და აუხსენით მათ პირობები, რომ მიიღო მონაწილეობა აღნიშნულ პროგრამაში. აუცილებელი პირობა ერთ-ერთი, რომ დარეგისტრირებული უნდა იყო ბიზნეს ოპერატორად. მეორე, გარდა იმისა, რომ თქვათ, ეს მეპაეთა რაოდენობები რო თქვიმე, გარდა მაგისა, ბიზნეს ოპერატორად უნდა იყო დარეგისტრირებული, არ უნდა გაგაჩნდეს დავალიანება საგადასახადო სამსახურთან, სამსახურში. დიახ. ბანკში არ უნდა ქონდეს ვადა გადაცილებული დავალიანება და რა თქმა უნდა, დოკუმენტაცია დაწყებული კოოპერატივის შექმნის ოქმებიდან, მეპაეთა რეესტრები, ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული. თუ ამ ყველა მოთხოვნას აკმაყოფილებს, ეს ყველაფერი გადაიგზანება დღეს დამირეკეს სააგენტოდან და მისხრეს, რომ ეს იგი ვადა გააგრძელეს და ორ როდემდეა ვადა რეგისტრაციის ვადა არის 2 ნოემბრამდე გადაიტანეს, 26 ოქტომბრამდე იყო, მაგრამ გადაიტანეს უკვე 2 ნოემბრამდე. დიახ. გადაიგზანება სააგენტოს, იქ განიხილება ეს ყველაფერი დოკუმენტაცია და 20 დღის ვადაში ეს ცნობება
წარვის სამდგენი ვინც არის ამ დოკუმენტაციის, თუ რამე შესწორებებია გასაკეთებელი, გადმოეგზავნება და ხუთი დღის ვადაში უნდა გადაუგზავნოს შესწორება და მიიღებს მონაწილეობას. კი ბატონო. გარდა აღნიშნულისა, ახალი ეტაპზე არის მარტო ამ ეტაპზე არის სკებზე ლაბორატორია. აჰა. ფუტკრის სკებზე და უკვე მე შემდეგი ეტაპი არის ინვენტარის მომარაგება. გარდა ამისა საქართველოში არ ქონდა და უკვე ყალიბდება ლაბორატორია, შესაძლებელი ლაბორატორია და ამ კოოპერატივებს სად პირველი სიჯის გაკეთება ჩაუტარდება უბასოდ. პირველი ეტაპი სიჯის გაკეთება და გარდა ამისა ინვენტარი, ჩამოსასხმელი ჭურჭელი, ყველაფერი არის გათვალისწინებული. შემდეგი ეტაპი. აი, ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ, დამატებით რას თავაზობს სახელმწიფო კიდევ მეფუტკრებს. ბატონო ზურაბ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია კოოპერატივების შექმნა და აი რას მოუტანს ეს ახალი პროგრამა ფერმერებს, მეფუტკრებს? ეხლა ამ ეტაპზე რა ჩანს, ხო, რასაც თავაზობს, ანუ თავაზობს შექმნა კოოპერატივი და თავის კებიდან არსებული ფუტკარი გადაიყვანო იმ სკებში. ნუ ამ ეტაპზე ხა არ არსებობს მეფუტკრე, ვისაც თუ ყავს ფუტკარი, კაც აქვს, ხო? ამ მომენტისთვის რამდენად წინადადგმული ნაბიჯი იქნება ზოგადად ცოტა რთული გასაკვირია, მაგრამ იცით რა შესაძლოა კოოპერირება თავისთავად, ნუ წინადადგმული ნაბიჯი თვლება, იმიტომ რომ ეს ეტაპი ბევრმა ქვეყანამ გაიარა. რამდენად იმუშავებს საქართველოს ეს ცალკე თემაა. აი მაგალითად რატომ არ შეიძლება რომ იმუშაოს რა უარყოფითი მხარეები აქვს აი კოოპერატივებს? ჩვენთან სამწუხაროდ არ არსებობს ადამიანებში კულტურა იმის, რომ ადამიანებმა ერთად იმუშაონ და ერთად საქმე აკეთონ რაღაც. საბოლოო ჯამში კოოპერატივი ხო ნებაყოფლობითი ასე ვთქვათ ორგანიზაცია იქნება, რომელშიც ადამიანები თანასწორუფლებიანები არიან და შრომის გადანაწილება ხდება რაღაც ეტაპზე, ხო? მარტო როგორი მე ზოგადად ეხა როგორც მეფუტკრე არავისთან არ გავერთიანდები, მე თვითონ პირადად, თორე ხა საბოლოო ჯამში ადამიანის ნება. და მეორე თემა ეხა მაღალთიანში ხუთი ადამიანის ერთნაირად მოაზროვნის შოვნა და ერთად რაღაცის ასე ვთქვათ საქმის კეთება ცოტა ძნელია. დაბალ ზონაში 11 კაცი საერთოდ წარმოგვიდგენები, ხო? პლუს ამას ეხა მეფუტკრეობა ისეთ თვითონ კოოპერატივი თუ არის რაღაცა, ხო, არის გაერთიანება ადამიანის, რომელიც ხშირად ხდებიან ერთმანეთს და ეხა ერთ სოფელში 5 ან 10 მეფუტკრის შოვნა საკმაოდ ეს რაიონის და ხო რაიონის მასშტაბით ხო მეფუტკრე მე რატო არ მაგას სხვა რაღაცას ვლაპარაკობ რა ეხა ცოტა ისეთი ისა რა ხო და ну რავი ეხა მომავალში რა რას თავაზობენ კიდე ეგ ცალკე თემა ეხა რაც შეეხება თაფლის იმ წარმოებაზე ხო ჩვენ პრობლემა ხშირ შემთხვევაში არის მეფუტკრეები და რაზეც წუწუნებენ ეხა ბევრ მეფუტკრეს ამაკ შეეხება არის თაფლის გასაღება და ყველა საქმე იმედი რომ ეს თაფლი გასაღდება ევროკავშირში. ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ, სად გააქვთ და სად უკეთებენ რეალიზაციას ადგილობრივ თაფლს. ბატონო ალიკა, სამცხე-ჯავახეთში უკვე რამდენი კოოპერატივია შექმნილი, თუ გაქვთ ინფორმაცია და სამცხე-ჯავახეთში აღნიშნულ ეტაპზე არის 320 კოოპერატივი შექმნილი. მაჩორის ახალციხის მუნიციპალიტეტი. 320. კი, მაჩორის ახალციხის მუნიციპალიტეტი არის 75. მეფუტკრეობის არა, ყვაში. არა, პირადად მეფუტკრეობის სუბტა მეფუტკრეობის აქინებიერთი 5, მეტი არა. მაგრამ ამ კოოპერატივებს ყავს მეფუტკრეების გაერთიანება. მეფუტკრეების ყავს გაერთიანება. და აქ იმაზე მაგ მესაუბარი რომ არ არის აუცილებელი რომ კოოპერატივში გაერთიანდეს ყველა მეფუტკრე. ანუ შესაძლებელია ერთ კოოპერატივში უნდა ყავდეს საწყის ეტაპზე 30 ოჯახი ფუტკარი. ხო და სახელმწიფო ამ პროგრამით აფინანსებს 100 კი. ასისკი. ანუ არა უმეტეს 100. არა უმეტეს ასისკის. ასისკის. არ არის ხო რომ მაინდამაინც ყველა იყოს მეფუტკრე. აუცილებელი. შეიძლება მაგალითად არიან რა 5-6 მეფუტკრე არის მაგალითად წილში და ის ცეზარი გოგოლაძის ის და გვარამაძეები გაერთიანდნენ 5-ნი არიან 5-ვე სუბტა მეფუტკრეობის კოოპერატივი. აგრეშის მოგვიეთი ორი კოოპერატივი ასეთი სუბტა მეფუტკრეობის ძალიან ახლობლები ოჯახის განაყოფები ძმები ახლობლები არიან და ფაქტობრივად ერთად მუშაობენ ისინი და რა თქმა უნდა კარგია რომ ამ პროგრამაში შეგულებენ მონაწილეობას და სახელმწიფოს ახალ დახმარებას მიიღებენ. ბატონო ზურა, რამდენად მომგებიანია აი ზოგადად მეფუტკრეობა და ეს ბიზნესი და საერთოდ 1 კილოგრამი თაფლი რა ღირს ამ ეტაპზე? რამდენად საერთოდ 15 ლარის ფარგლებში ზოგადად იცით როგორი სარისკო საქმიანობა არის ზოგადად, მაგრამ მომგებიანი სამავე დროს არის. დამოკიდებულია ხშირად წელზე, მაგრამ უბრალოდ
სივრცეა საკმაოდ კარგი ჩვენთან მეფუტკრობის გასავითარებლად იმ მიმართულებით რომ გამართალთ ეს როგორც არის დაუშვით ევროპაში ან შტატებში არის საშუალება იცით როგორი სიტუაცია არის საკმაოდ ცოტა დანახარჯები ნუ პირველად დანახარჯები არ აღარ დაუშვით იგივე სკემი შექმნა რაღაც ოჯახებს კიდევ მაგრამ ზოგადად თვითონ ფუტკრის მოვლა არ ჯდება საკმაოდ ძვირი მაქსიმუმ ხა წელიწადში ერთი ოჯახის მოვლა დაგიჯდეს სადაც 30-50 ლარამდე და თუ ნორმალური წელია და მინიმალ 10 კილო თაფცაი და 150 ლარი აი მაგალითად 100 ისკა რომ გქონდეს ამისთვის რა დაგიჭდება 100 ისკის მოვლა და აი დაიწყო 100 ისკით თუ ყავს 100 ისკა და არა 1 ისკის მოვლა რა ჯდება და 100 ისკა დაუშვოთ წელიწადში დაგიჭდეს მაქსიმუმ 2000 ლარი თავის მომთაბარეობის ხარჯებიან და იმიან აი 100 ისკიდან აი 100 ისკიდან რამდენი კილოგრამი თაფლი მიიღება და აი რომ გადავთვალოთ რამდენი შეიძლება 2-3 ტონა მეტიც მეტიც გაჩნი საშუალოდ წელს გაჩნი საშუალოდ აი ადრე ჩვენ როდესაც მეურნეობები იყო და კოლმეურნეობები გეგმავდით 15-16 კილოგრამ თაფს ოჯახს ხო მეურნეობები იყო ეს რეალურად საშუალოდ რეალურად საშუალოდ 25-30 კილოგრამ მოხდეს ფუტკა რეალურად ეხლა აი ძალიან მარტივი მაგალითს გეტყვით ისრაელში ისრაელის პირობების შედარება ჩვენ პირობებთან უბრალოდ წარმოუდგენელია. ხვდებით უდაბნოა ნახევრად ქვეყანა და ნუ სადღაც საშუალო პროდუქტიულობა ერთ ოჯახზე არის, სადღაც 35 კილო თაფლი. საშუალო პროდუქტიულობა. მე სასაქონლოს. სასაქონლო პროდუქტიულობა. საფურაჟე თაფლი, საფურაჟე თაფლი 22 კილო ფუტკასთან დაუტოვოთ ეს. ხო, მაგრამ იქ არ გითვლიან ამას. იღებენ მხოლოდ იმას, რასაც ყიდიან, რა. 35 კილო საშუალოდან, მაგრამ პრობლემა სხვა რაღაცაა ჩვენსა და იმათ შორის, განსხვავება რა. რა არის პრობლემა? პრობლემა ისაა, რომ ჩვენთან თუ 30 ცირი ყავს კოოპერატივს ქნიან 30 ოჯახ ფუტკაზე, ხო? ანუ რეალურად თუ 5 კაცი იქნებას ერთ წევრზე 6 ისრაელში მაგალითად მეფუტკრეს 500 ძირზე ნაკლებია რეალურად კომერციულ მეფუტკრეთაც ვერ აღიქვან, იმიტომ თავის თავს ვერ შეინახავს, ხო? არიან მეფუტკრეები, რომლებსაც ყავს 1000 ოჯახი. ანუ უფრო ფართო მასშტაბიანი. ჩვეულებრი სამსახურია რა, ანუ დილით გებიან, მიდიან სამსახურში, რომელსაც თან როგორ აიცით ისრაელში დაახლოებით 40 ძირი უდგათ ერთ ადგილას რა. კანონით იგზალება, რომ დავშვით 800 მეტრში ვინმე ჩაგიყენოს უფრო ახლოს. და ახაც თუ 40 ყავს, 51-ს ვერ დადგა. იმიტომ ბაზაა შეზღუდული. დილით გამოვა და დადის ერთის საფუტკრი და მეორეში და შეიძლება გქონდეს თუ 2000-ზე შეიძლება 50 საფუტკრიც გქონდეს სხვადასხვა ადგილას და ადამიანები მუშაობენ ჩვეულებრივ დღეში 8 საათი დადიან და უვლიან ფუტკრს. თელი დღე ამ საქმეს უშვებენ. მაღაზია არის დასაქმებული. ეხლა წარმოიდგინე 2000-დან ხო 35-ზე რა იყო რამდენი თაფლი. ანუ გამოდის რომ საკმაოდ მომგებიანი ბიზნესია ეს მეფუტკრეობა. კონცენტრაცია საჭირო გამსხვილება. ბატონო ალიკა, დამატებით საუბრობდით დამატებით შეთავაზებებზე მეფუტკრეებისთვის. დამატებით რას თავაზობს ეს პროგრამა? დამატებით ამ ეტაპზე ამბობენ და იქნება და გახორციელდება. ამ ეტაპზე სკეპთან ერთად გათვალისწინებული იყო რომ მიჩემოდა პაკეტი. ორჩარჩოვანი პაკეტები რომ არის სკეპთან ერთად. მაგრამ მომავალი ეტაპისთვის გადადის. ალბათ მომავალი. ეს ისთვის არის ეს პაკეტები? ეს პაკეტები არის აი რომ უძახია ნაყარს ებას უძახია. ოჯახი რა, ანუ კაგაკ ორ პაკეტს აიღე ბოლო ოთხჩარჩოვანი ჩადებ და უკვე. ჩადებ ოჯახი. აი როგორ ფიქრობთ? ნუ გიგითხარით კიდე გალერდა ამისა, ჩამოსას ტურჯე ინვენტარი. რაც ნეფუტკრეს საჭიროება. დამატებით ინვენტარზე რომ ვილაპარაკოთ ზოგადად ხა ესეთი სიტუაცია ჩვენ შემთხვევაში აი წერანს ვიძახთ ხო ევროკავშირში თაფს ვერ შეიტან. კი. თუ არ არის შესაბამისად დაუშვათ მოვლილი რა, ანუ ის ინვენტარი რაც ჩვენთან არსებობს დაუშვათ ციბრუტები. უმეტესობა არის ან ალუმინი ან მოთუთებულია და არც ერთი არ არის საკვებად ვარგის ევროკავშირის სტანდარტებით. ანუ ყველაფერი არის თანამედროვე იყოს საკვები უჟანგავი ლითონის და ასე შემდეგ. ალბათ საუბარი ამაზე იქნება. ამაზე. ჭურჭელი, ჩამოსასხმელი ჭურჭელი. ჭურჭელით რომ გავიდეს საზღვარგარეთ. ცოტა ისეთი ისეთი ვარიანტია კიდე ხა და პატარა დაფასებული არ ამგონი აქედან რამე თაფლი გავიდეს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხარჯი. როგორც წესი ევროპის ბაზარს და დიდ ბაზარს მიეწოდება თაფლი 200 ლიტრიანი ჭურჭლებით და ნუ ეს ჩვენ ხდება იქ დაფასება. იქ ხდება დაფასება, იმიტომ ხა წარმოიდგინე ქილები ატარე, შეიძლება იქიდან აქ შემოიტანე ქილები და დაფასო და მე აქედან იქ გაიტანე კიდე. ხო და ნუ არ ვიცი ხა საბოლოო ჯამში რა ჩამოყალიბდა, თუმცა მეორე პრობლემა ის არის რომ საქართველოსში თაფლი ხშირ შემთხვევაში არის წელი ხოლმე ჩვენთვის არაკმარია. შესაბამისად გატანა კიდე და რაღაც მასის შექმნა კრიტიკულს რომ მოაგროვოთ თაფლი და გაიტანო ეგეც საკმაოდ. ბევრი რომ მოაგროვო და ისე გაიტანო, ხო?
აი როგორ ფიქრობთ აღნიშნული პროგრამის განხორციელების შემდეგ საერთაშორისო ბაზარზე რამდენად შეძლებს ქართული თაფლი გასვლას და რამდენად შესაბამისი იქნება საერთაშორისო სტანდარტებთან? საბოლოოდში პროგრამა როგორ განვითარდება და ზოგადად როდესაც უკვე საქართველოს შეიქმნა ლაბორატორია, რომელიც არ არსებობდა. აი ლაბორატორია არ არსებობდა, მაგრამ არ არსებობდა. ლაბორატორია შეიქმნა, უკვე თებერვლიდან ფუნქციონირებას დაიწყებს. თებერვლიდან დაიწყებს ფუნქციონირება. თავარია ლაბორატორია. აი იყო ლაბარაკი თვითონ რომ იყო ჩამოსული წარმომადგენელი და თათბირი ჩაგვიტარა, თვითონ იმ 25 ცინჯი გააგზავნეს იმაზე, რა ქვია, შემოწმებაზე. ყველა მეპუტრია ეძახიში, რომ ჩემი არის ნატურალური სუფთა. 25-დან მხოლოდ 12 იყო ნატურალური. ხშირად ხსმენია ეს ბაზარზე, რომ ნატურალური თემა. დაბინძურების თემაა. ორი ანუ პარამეტრები არის რა. ევროკავშირში დავუშვათ ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ დავშტენიანობა უდა არ უნდა აღემატებოდეს დავშ ნუ 18% ზოგადად ითვლებოდა საბჭოთა კავშირში 18.2%-ამდე თაფლის გამომდინარე რა ყოველებიდან იყო 22%-ამდე შეიძლება ყოფილიყოს ისა რა ქვია ტენიანობა რა ანუ ევროპაში კვაცრათა მოთხოვნით დავშვით 18%-ის მეტი არ უნდა იყოს წყალში თაფლში პლუს ამას ჩვენთან არანაირი კონტროლი არ მიდის მედიკამენტურ პრეპარატებზე რას ვიყენებთ საერთოდ და საერთოდ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან არ არის საჭირო და იყენებენ ადამიანები ანტიბიოტიკებს თაფლში ანუ ფუტკარს აძლევენ ანტიბიოტიკებს ეგეთ რაღაც პროფილაქტიკის მიზნით ხო ნუ ანტიბიოტიკებს ეხა განსაკუთრებით თუ ისეთი ჯგუფები არის ანტიოქსიდანტ ტეტრაციკლინა შეიძლება თაფლში დარჩეს 30 დღის განმავლობაში დაუშლებლად რა და ყველა შემთხვევაში აღმოჩნდება ევროპაში საერთოდ აკრძალული ანტიბიოტიკების გამოყენება. რიგი პრეპარატები იგივე დაავადებ დავშვით ტკიპაზე 8-ზე რო იყენებენ ჩვენთან ევროკავშირის ქვეყნებში საერთოდ აკრძალულია. გამიგეთ, ბევრი ადაპტირებაა საერთოდ. ქიმიკატებით იძლევა ფართობები. დიდი დოზა ეძლევა. იქი დაღებულობა რა თავს. ქიმიკატები ფეკალური მასები. ყველაფერი, ყველაფერი შეიძლება. ყველაფერი. ყველაფერი უნდა იყოს სტანდარტში, უნდა იყოს ევროკავშირის სტანდარტში უნდა იყოს. აი ზოგადად სამცხე-ჯავახეთში რამდენად განვითარებულია ჩვენს რეგიონში ეს მეფუტკრეობა? მეფუტკრეობა ახლა ჩვენს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში დაახლოებით 21000 ახლა მეფუტკრე არცეთი არ გეტყვის, აგერ მეფუტკრეა თქვას, თუ გეტყვის რამდენი ოჯახი ფუტკარი ყავს. ზუსტად არ გეტყვის. რამდენი კონკრეტულად? ხო და დაახლოებით. ხო დაახლოებით 21000 ოჯახი ფუტკარი. სამცხე-ჯავახეთში. სამცხე-ჯავახეთში და 4200 ყავს, აი მეფუტკრეების მონაცემებით, რაც 4200. აა მეფუტკრეების მონაცემებით 4200 და 21 რეალურად? 21 არის სამცხე-ჯავახეთში. და ახალციხის მუნიციპალიტეტში 4. ახალციხის მუნიციპალიტეტში 4200 ოჯახი ფუტკარი. ბატონო ზურა, რა სურჩევდით დამწყებ ფერმერებს, როგორ უნდა დაიწყონ ეს საქმე და რა სჭირდებათ პირთა საწყის ეტაპზე, რა სჭირდებათ? პირველ წელს ყოველ შემთხვევაში ხა დიდ ბევრს ნუ მიემოედებიან და დიდ რაოდენობას არ ზარებს ამ ეტაპზე. აი დღეს მდგომარეობით, რაც მე დავაფიქსირე და დოკუმენტაცია უკვე გავამზადე, გადასახსანად უკვე კომპიუტერში ასატვირთად, რომ გადავიდეს ელ-პოსტით. 7 კოოპერატივი ითხოვს. 7 კოოპერატივი ითხოვს 75-დან ამ სკეპს. სკეპს ითხოვს 7 კოოპერატივი. იმიტომ რომ აქვთ მათ უკვე სკეპები. ვიღაცას აქვს, ვიღაცას არ უნდა, მაგრამ მაქსკაში ფუტკრიშენა რა ეხა. ო და ამ ეტაპზე არის ჯერჯერობით 7 კოოპერატივი. კი ბატონო. მე არ შევქმნილ კოოპერატივში არ შევქმნილ და კოოპერატივი თუ არა გაქვს შექმნილი, ა პროგრამაში მონაწილეობას ვერ მიიღებ. ხო, შესაბამისად. ხო, ნუ ეხა ისა რა ქვია. ალბათ მაქსიმალური რასაც შეიძლება ადამიანი თავიდან შეეჭიროს, ალბათ 10 წილზე მეტი არ. მე ზოგადად ვიცი. როგორ დაიწყეთ? მე მერგო შთამომავლობით მე რო და 100 ეგ, მაგრამ ნუ ბევრი არ ყავდა ჩვენ ზოგადად 6 წილიდან დავიყო და ნუ მაგრამ უბრალოდ დაწყება რა, აუცილებელია სკა კონდეს, ფუტკარი კონდეს. ხო, ყველა თავარი რა არის? ალერგია არ კონდეს ფუტკარზე. ყველა თავარი ეგა, თუ მაგი გაქვს, უნდა შეეშვა და გვერდზე გადგე მაგ. თერზეც არის, მაგრამ შენ რიჟი ახალი, აფეგე ფუტკარი, აფეგე. ვენაზე, რა ვიცი, გენეტიკურად. აი, რამდენად სარისკოა გარდა იმისა, რომ თქვა ალერგია არ კონდეს და ბიზნესის თვალსაზრისით. თვითონ ბიზნესი რამდენად სარისკოა? აი, ყველა ბიზნესი სარისკოა საბოლოო ჯამში, როგორ თუ ნორმალურად არ მიუდექი და ეხა. რა ვიცი, მეფუტკრეობა არ არის ეხა ისეთი დარგი. უნდა მიყვე მაგ საქმეს და მაგით უნდა დასაქმე. ახლა სხვა მიმართულებებთან შედარებით აი ლაპარაკობდა ისრაელზე, გინდა სხვა კაპიტალისტურ ქვეყნებზე, რომლებიც განვითარებული ქვეყნები არიან, იქ ფერმერი ერთ საქმეს აკეთებს. მაგალითად, ძროხას რომ მოწველის, ის რძეს არ ამოიყვანს. რძის ამომყვანს, ისა რძეს არ გაყი, ყველს არ ამოიყვანს. ის რძეს აბარებს. ყველის გამყი ამომყვანი კიდე ყველს არ გაყიდის, ის სხვა ყიდის.
ამ სისტემაზე შრომის კულტურა ჩვენ არ გავაშნია. ანუ ერთ საქმეს მიყვება. ეხა მეფუტკრეობის ყველაზე დიდი პლუსი რა არის საერთოდ? რა. თუ კი ჩვენ და ნებისმიერ სხვა დანარჩენი სოფლის მეურნეობის დარგიდან. თუ სიტყვაზე მეცხოველეობა იგივე დავშვით. მსხვილფეხარქოსანი პირუტყვი, რაღაც კონკრეტულ ფართობზეა დაბმული, ხო? ანუ მე კარტოფილეობა 1 ჰექტარზე გაგდა მეც ვერ დათესავ, ხო? მეფუტკრეობას ძალიან ისეთი თემა, სადღაც საფუტკრიდან კილომეტრ ნახევარში ფუტკარი მუშაობს და აგროვებს თამარს. საფუტკრიდან რადიუსი 8 კილომეტრ დაახლოებით 1500 ჰექტარია. ანუ რეალურად შენ მუშაობ 1500 ჰექტარზე. თუ დაახლოებით სიტყვაზე 100 წირს, 1500 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო სავარგულიდან იღებ პროდუქციას, ხო? ეს არის, არ ხარ შეზღუდული ჩარჩოებში. პლუს შეგიძლია თაბარობა, ასე ვთქვათ. ამხრივ მეფუტკრეობას აქვს ასე ვთქვათ ეთიმეთეს პირობები გვაქვს. იყიდი სადღაც ბოლოს და ბოლოს ნაკვეთს და ასწის იქ დადგავ კიდე, ასწის სხვაგან დადგავ და არის საშუალება ასე ვთქვათ გაფართოების. ანუ აქვს რაღაც უპირატესობები სხვა. იგი დიდი უპირატესობები გვაქვს. მაგრამ ჯავახეთ ხარ. ჯავახეთ ასაკენ თავს თვლიან ინტელიგენტებად ასე ვთქვათ სოფლის მეურნეობაში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ მეფუტკრეობის განვითარების გზებზე ვსაუბრობდით. როგორც აღმოჩნდა, მეფუტკრეობა საკმაოდ მომგებიანი ბიზნესია და 1 კილოგრამი თაფლი ღირს საშუალოდ 15 ლარი. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი მეფუტკრე ზურაბ სადათიერაშვილი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს მთავარი სპეციალისტი ალიკა კოსტანიშვილი. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ნახვამდის.